მიესალმები ამ ინიციატივას, რა საკანონმდებლობა ასრულებთ, მაგრამ პარალელურად აუცილებლად ვიტყოდი, ძალიან მნიშვნელობა აქვს, დიდი მნიშვნელობა აქვს თვითშეგნების ამაღლებას და ეს არის ხანგრძლივი პროცესი. ის გულისხმობს სკოლიდან, საბავშვო ბაღიდან, უმაღლესი სასწავლებლიდან, ოჯახებიდან ფართო აღზრდილობით მუშაობას, რადგან ეს დამოკიდებულებები სხვადასხვა არ ყალიბდება. ის დამოკიდებულებები ნასაზრდოებია და მხოლოდ თუ საკანონმდებლო ადმინისტრაციული ზომებით შევეცდებით თავი მოუკვეთოთ და უშათ ამ პრობლემას, ძირი მაინც რჩება.